ვიდრე საკრებულოში დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე იმსჯელებდნენ, საკრებულოს წევრებმა განცხადებები გააკეთეს. მოითხოვეს სხვადასხვა აქტუალურ და მათთვის საინტერესო შეკითხებზე პასუხების გასაცემად, მერიის სამსახურები გარკვეული დროით დაესწრონ სხდომებს. მიუხედავად იმისა, ექნება თუ არა მოხსენება დღის წესრიგის მიხედვით. მოითხოვეს ასევე პრობლემებიდან გამომდინარე პერიოდულად დაიგეგმოს შეხვედრები კომპანია Socar Georgia Gazi აჭარასთან, Energopro Georgiasთან, აჭარის მთავარ სამმართველოს ხელმძღვანელთან და სხვა. განცხადება გაკეთდა გაუნათებელ მშენებარე ობიექტებზე, ასევე განათების გარეშე მდგარ ეგრეთ წოდებულ ბათუმის კარიბჭეზე. როგორც გავარკვიეთ, ელექტრონული ტენდერი ობიექტის განათებისთვის უკვე გამოცხადებულია, თუმცა დეტალური ინფორმაციისთვის შეწყიდვების სამსახურის უფროსმა ბექა ხალვაშმა კომენტარი არ გააკეთა. განმარტებებზე უარი გვითხრა კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა თენგიზ პეტრიძემაც. როგორ არ ვაკეთებ კომენტარს? გასწია ეს რა მიგია?